მოგესალმებით. თქვენ უკვე იცით, როგორ შემოხვიდეთ საფოსტო ყუთში. ამასთან ჩვენ ვართ ქვანცა სამხარაძის საფოსტო ყუთში და გასწავლით, როგორ შევიდეთ გაკვეთილზე. გაკვეთილზე შესასვლელად ჩვენ გვჭირდება პროგრამა Teams-ი, რომელსაც ვიპოვით. აი ამ წერტილებზე დაწკაპუნებით. პროგრამა Teams-ი, ისევ წერტილებზე ვასკაპუნებთ. Open is new tab. Და ჩვენი Teams-ი გაიხსნება ახალ ჩანარჩში. Ჩვენ ამ წუთას ვიმუშავებთ ვებ ვერსიაში, თუმცა შესაძლებელია, რომ ჩვენ გადმოვწეროთ ჩვენი Teams-ის პროგრამა. გადმოსაწერად უნდა გამოიყენოთ აი ეს ღილაკი. გადმოიწერება პატარა პროგრამა კომპიუტერში, დაინსტალირებთ და უკვე გექნებათ დესკტოპზე. ახლა ვეგაჩვენებთ აი ესეთი ნიშანი Microsoft Teams-ი და გაიხსნება ესეთი პროგრამა. ეს ჩემი პირადი Teams-ი არის. არაფრით არ განსხვავდება ჩვეულებრივი Teams-ისგან, თუმცა უკეთესია, რომ გქონდეთ გადმოწერილი, ანუ აი ესე გადმოწერილი ვერსია. როდესაც შეხვედრა უკვე დაწყილია, ანუ რომელიმე მასწავლებელი ჩვენ აქ გვეყოლება, რამოდენიმე მასწავლებელი, შემოსლენი მასწავლებლები და ისინი ჩაატარებენ გაკვეთილებს, როდესაც მასწავლებელი უკვე შეხვედრაში არის, ჩვენ დაგხვდება აი ესეთი ლურჯი ფონი და ღილაკი Join. იმისათვის, რომ ბავშვი შეუერთდეს გაკვეთილს, აწვება ღილაკს Join. ავტომატურად ირთვება კამერა და მიკროფონი. შეგვიძლია კამერა ამ შემთხვევაში მე გამოვთავ და მიკროფონი და ვაწვევით Join Now. ეს არის გაკვეთილზე შესვლა. ბავშვი უკვე გაკვეთილში იქნება. ამ ეტაპზე მე დავხვდი გაკვეთილზე და ჩვეულებრივ მასწავლებელი ჩაატარებს გაკვეთილს. გაკვეთილის დროს ბავშვს ჩართული აქვს კამერა და ჩართული აქვს მიკროფონი. იმისათვის, რომ ნახოთ, ვინ იმყოფება ამ წუთას გაკვეთილზე, ვიყენებთ ღილაკს აი ეს show participants და გვერდზე ჩდება იმ ადამიანების ჩამონათვალი, ვინც არის შეხვედრაში ამ ეტაპზე, ვართ გვანცა და მე, და შეიძლება რომ შემოვარდნენ შეხვედრას აი ეს ადამიანები. ასევე აქვს ჩატი, სადაც შეიძლება მიმოწერა, ფაილის მიმაგრება, ემოციები, ანუ განწყობის გამოხატვა, GIF ფაილები და ასე შემდეგ. და სხვა დანარჩენი ბავშვს არაფერი აღარ ევალება. იმისათვის, რომ ნახოთ მასწავლებლის მიერ შემოთავაზებული დავალებები, მასწავლებლები დავალებებს ატვირთავენ Teams-ის ჯგუფში, ჩვენივე, აი ეგ ნახეთ, ჩვენ ჯგუფში, მეოთხე კლასის ჯგუფში, ოღონდ ჩანარჩი ფაილები. და აი ამ ჩანარჩში თქვენ დაგხვდება სხვადასხვა ფაილები. ახლა მე ამ წუთას ატვირთული მაქვს გზამკვლევი, თუ როგორ შეიძლება მოსწავლე შემოვიდეს Teams-ში. ეს უბრალოდ არის დოკუმენტი, ხო? შესაძლოა ბავშვები შენაბისმიერ დოკუმენტის ნახვას შეძლებენ. გასახსნელად, საკმარისი არის ერთხელ დავაწკაპონოთ და დოკუმენტი გაიხსნება. ჩვეულებრივ ხედავენ ყველაფერს. დანარჩენ ფუნქციონალს, იქიდან გამომდინარე, მასწავლებლები როგორ გამოიყენებენ, ეტაპობრივად მოგაცდით. ამ ეტაპზე ეს არის გაკვეთილზე ჩართვა. იმისათვის, რომ გაკვეთილიდან გამოვიდეთ, ანუ გავთიშოთ, უბრალოდ დავაწყებით ყურმილს, გათიშვის ყურმილს და ჩვენ შეხვედრიდან გამოსულ ვართ. მინდა ერთ დეტალსაც გავამახვილო ყურადღება. მასწავლებლები სავარაუდოდ გააკეთებენ ჩანაწერებს, გაკვეთილების ჩანაწერებს და შესაბამისად გაკვეთილის ჩანაწერებიც აი აქ გათავსდება და თქვენ და ბავშვებს ნებისმიერ დროს შეგეძლებათ გახსნათ ეს ჩანაწერი, გადაახვიოთ და საჭირო მომენტებს კიდევ ერთხელ უყუროთ. გისურვებთ წარმატებებს.